სადგურის პირას მეთევზეები ხრამულსა და ნაფუტაზე თევზაობენ და იმ დროს იხსენებენ, როცა მტკვარში ზუთხის დაჭერაც შეიძლებოდა. Მას შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა, სუფთამაც და მღრიემაც. ერთი 30 წლის წინათ, აი 40 წლის წინათ სავსე იყო თევზით. ეხლა აღარ არის იმდენი თევზი. ღრია წყალი მოდის მუდამ, ადრე სუფთა წყალი მოდიოდა. ეხლა ღრია, ყველაფერს ნაგავს ღრიან შიგნით, აკრიშკებს, რაც გინდა ძა. ვისაც არ ეზარება, აი რო ალაგებენ ქუჩებს, მენაგვები. წყალში აგდებენ, ბუნკერებში არ აგდებენ. ვეჩხუბებით მაინც არ ესმის. ზუთხისებრთან რამდენიმე სახეობა შემოდიოდა, საკვირითოდ მათი არეალი აღწევდა უშუალოდ თბილისს და თბილისის ზემოთაც ადიოდა. 30-იან წლების შემდგომ, როდესაც ამ კაშხალმა გადაკეტა ეს გზა, ვეღარ შემოდიან ისინი ფიზიკურად, მაშინ არ გაითვალისწინეს თევზსავლები. კაშხლის გამო აღარ ამოდის შავი ზღვის ორაკულიც, მაგრამ მტკვარში დღემდე რჩება ენდემური სახეობები: მურწა, ჭანარი. ან არ ვიცით ახლა რა მდგომარეობაა ესა თუ ის პოპულაცია. მაგალითად მტკვრის ტოპზე გეტყვით, რომ ერთ-ერთი სარეწაო თევზი იყო და დღეს მდგომარეობით დიდი ხანია ყოველ შემთხვევაში მე არ მსმენია, რომ ვინმეს დაეჭიროს თუნდაც უშუალოდ მტკვრის ტერიტორიაზე, თბილისის ტერიტორიაზე და სავარაუდოდ ეს სახეობა ჩვენთან არის გადაშენების საფრთხის ქვეშ. ბოლო 10 წელია გაქრა ფარგაც. იხტიოლოგი გიორგი ეპიტაშვილი ამბობს, რომ ძირითადი მიზეზი, რის გამოც მტკვარში თევზი წყდება, ბრაკონიერობა და მდინარის კანალიზაციით დაბინძურება. თევზები განსაკუთრებით ეტანებიან ფეკალიებს. იჭმევა კი ასეთ პირობებში დაჭერილი თევზი? არ იჭმევა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ბინძურდება სხვადასხვა მძიმე მეტალები და თევზის სხეული კარგად ინახავს, იგროვებს ამ მძიმე მეტალებს და ადამიანის ორგანიზმისთვის ეს მეტალები სახიფათოა, იგივე თუთია, რკინა. კრის დანაგვიანება კანონით აკრძალულია, მაგრამ მედია ორგანიზაცია მონიტორის მიერ მოძიებული მასალებით მტკვარში მაინც ჩაედინება კანალიზაცია. ამ პრობლემის აღმოფხვრას კი ვერც ჯორჯიან ვოთარენ პაუერი ახერხებს და ვერც სახელმწიფო სტრუქტურები. ვარდან ვართანიანი 32 წელია თევზაობს. ადრე წვერას, მურწას, ლოქოსაც იჭერდა. ახლა თუ გაუმართლა, ანკეს ხრამული ამოხვება. თუ არა და ქალური, კაცო, ყველაფერი გძია მტკვარში. ნიფხალები, ყველაფერი დამიჭერია, ყველაფერი.